თუ რადით სიხარულს მივაღწიეთ ეს ყველა დამსახურებაა. დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ ჩემს გოგუებს, დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ იმ გულშემატკივრებს, ვით ბალეში გობდა. ჩემო რანცხუთო, მიყვარხარ ეს სიხარული თქვენ გეყნება, ვირთავს საქართველო ეს სიყვარული და ეს გამარჯობა თქვენ გეყნება და როგორც ყოველთვის დანაპირები ვიღავ გოგუებზე რა. წინა თამაშზე ვიღავ დაპირებული, რომ ვიმღერებ მეთქი და ეხლა ვიღავ დაპირებული, რომ თუ მოვიგეთ ვიცაკვებ მეთქი. აქ ისეთი გუნდია და ისეთი ყაჩაღები და ესეთი გლების ხროვა, არავინ არამედ არ გაბადია. ასე რომ ზადვა რომ ვიცეკო. სიტყვა სიტყვა. Ani, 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 ani,